ნამუშევარი კაცი შეაბჯო ზაღალები. ეგ შენი ცარიელი, ეგი ცარიელი, ეგი ცარიელი რა მომედგამჩი არა ამ ქალსაჭმელი სახლში. ფატი! ფატი თქვა. ხო. სადა ხარ? გაგა მოდი, აგერ შია გამიკეთე რაც ხარ საჭმელი. აა? მეიცა, არ მცალია, ციალა, ჩვენთან სტუმრად ფრჩხილებს უკეთებ. ვინა? ციალა. ეგი ხო ვერ მევიცილე, კიდე ტარაკნები მევიცილე სახლიდან და ამას ხო ვერ მოუხერხე ვერაფერი, არც უკნა არაფერი ყვითელმა წამალმა შენი იმუნიტეტიანი. აა ეგი ვინა? გამოდი, გალა გამეკეთე საჭმელი როწყო, გამოდი. მეიცა, ბიჭო, არ მცალია, ფრჩხილებს უკეთებ თქვა. ქევაიც რა დაამთარებ მამჭხილების კეთებას ნუნები არ გადაყარო და შევწვავ და შევჭამ. აბა რა ჯანდაბობ? ციაკო. ხო, რა იყო? შენ და შენი ქმარი ერთად აღარ ცხოვრობთ, ხო, ცალკეა? არა, საიდან მოიტანე? რა ვიცი, სულ ჩემთან ხარ ახლა და აი მე და სიდედრი გაუშვი საბერძნეთში სხვის სახლში და ეგი ხო ვერ გაუშვი მის სახლში დედა ნაკაისროლე ქალი ეგი ქლობა და შენი აი ლაშო! ლაშენი ლაშო და ხო რა იყო ციაკო? ლაშო ფატის არ ცალია და ყავა მომიდუღე რა შეგეხუტები. ახლა ყავაო, ჯო ყავაო. რამდენი გინდა შაქარი ციკო? აა ორი ყომსი. ოთხს ჩაგეყრე, იქნება დეგესიო, ჭანჭველები და შეგჭამოს. აა? დემეწვა, ხელე დემეწვა, შემდეგ ეწვა, ზუზუები, მაგრამ რაც არ აქვს, რა დაეწვება, აა? რა ყველაფერში იღბალი აქვს, ამ გამზდელ ნატრევს ამას. აა? არ მინდა თქვენი არაფერი, თქვენი კეჭორი კანათე. წევედი მე მიხედავს ივანეთში მის თავს, აა? არ მომიშალე ქალებმა ნერვები, ა ბიჭო, საჩინო, შენ უნდა მომარჩინო. არ გავჭამ ყველაფერს ახლა. ოხ, შენ გენაცვალე ბიჭო. არა ბიჭო, ბოთია ივანიში მშიერი დარჩება. აი რა. გვაგმაგ. მე ალო. ფადე. აი ციაკო ჩვენთანაა, ხო კიდო? უთხარი არ წევიდეს მოდიო. მაგას უწყია. იმერული გემრიელი საჩინო სახლს გერძები, აქ მოსული მოსალხენად ღვინოში ამღერდები. ჩვენი სტუმართ მასკინძლობით ვერ დარჩებით ფხიზელი, ქუთაისში საქეიფოდ საჩინოა პირველი. დარი დური დარი დური ქეიფია მაგარი, ასეთი გარემო ძმაო სხვაგან არც.